გამარჯობათ, ქვენ უყურებთ გადაცემა კინო კლუბს, მე გადაცემის წამყვანი გიორგი შარვაშიძე ვარ, მოდერატორი კარგი ესე ვთქვათ და დღეს ვისაუბროთ ფილმზე მეოთხე ბრაიტონზე და გვეყოლება მისი რეჟისორი ადანა ლევან კოღუაშვილი სტუმრად ჩვენი კლუბის წევრები და სამ შემდეგ კითხვებს. მე ცოტა ესეთი ხშირად მითქვამს ამ გადაცემაში, რომ თუ ფილმი არ ეხმიანება იმას, რაც ჩვენში არის და ჩვენ რაც არ გვაინტერესებს, ნუ ის ცოტა შორს არის ყველაფრისგან და ჩემთვის ემიგრაცია და ზოგადად მამაშვილის ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, ყველა ქართველისთვის პროცენტულად რო ავიღოთ, ყველა ქართველს ყავს ოჯახიდან თუ არა რაღაცა ცოტა გარე ოჯახიდან ემიგრაციაში მყოფი ადამიანები, ასე რომ ყველასთვის საინტერესო თემა იქნება, ამიტომ უნდა გვიყუროთ ჩვენ ახლა ბატონ ლევანს თხოვთ მოგზანდეს. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით, დაგზანდით. სხვა შორის რაც ვახსენე თავი და რაც დავიწყე, მართლა ძალიან აი ადრეულ ასაკში შემოვიდა ეს პრობლემა ჩვენს ოჯახში. და ძალიან რთული იყო ჩემთვის ეს თემა და დღემდე ძალიან რთულია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ემიგრაციაში მყავს ძალიან ბევრი ოჯახის წევრი, მეგობარი და ჩემთვის განსაკუთრებით რაღაცა ისეთი ძალიან ემოციური მიჯაჭვულობა და ბმა ქონდა ამ ფილმთან. Modit, ეხლა ეს უბრალოდ ჩემი დამოკიდებულება გაგიზიარეთ, რასაც მე გეტყვით, რატო გაუშვი ამას ხაზი. Modit, ეხლა ფილმი რო აი როგორც ფესტივალებზე ისე ხომ წარდგენ, აი რამოდენიმე ტიტყვით რო წარგვიდგინოთ და შემდეგ ნახოთ ფილმი მაყურებელთან ერთად, წირო არ გაუსროთ მოვლენას და შემდეგ კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავიდეთ. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს მონაწილეებს. ფილმი ჩემ მესამე ხატრული ფილმია, შუაში რაღაც დოკუმენტური ფილმებიც მაგადაღებული. იდეა გაჩნდა, როცა სწავლობდი ნიუ-იორკში და ემიგრანტებზე ვიღებდი, პირველ ჩემ ფილმებს გადავიღე ემიგრანტებზე. იმიტომ ეს სისტემა იყო, რომელიც ჩემთვის ნიუ-იორკში საინტერესო იყო, გასაგები იყო და საცხოვრობდი თქვენ ნიუ-იორკში? ძირითადად ბრუკლინში, ძირითადად. სხვადასხვა ბრანხედან ცხოვრობდი რაღაც პერიოდი, მაგრამ ძირითადად ბრუკლინში. ბრაიტონთან ჰქონდა შეხება ეს ტექსტი? ბრაიტონთან ჰქონდა უფრო პროფესიონალური შეხება. ანუ, როდესაც მივხვდი, რომ ემიგრაციაზე უნდა ვაკეთო ფილმები, იმიტომ რომ რაღაცა უნდა მეკეთებინა, იმიტომ რომ კინოსკოლაში ვსწავლობ. ემიგრაცია იყო რაღაცა ბუნებრივი არჩევანი. და ემიგრაცია ძირითადად კონცენტრირებული იყო ბრაიტონის ირგვლივ. თუმცა ყოველთვის არა, მაგრამ ძირითადად იქ იყო და ამიტომ აი რაღაც პროფესიონალური გასვლები მქონდა ბრაიტონზე, იმიტომ რომ დოკუმენტურ ფილმსაც ვიღებდი ხატრულსაც და ხატრული ფილმები ძირითადად ყველა რეალურ ისტორიებზეა დახმობილი და ამიტომ ხვდებოდი ადამიანებს, ვაყოლინებდი ისტორიებს, ცხოვრობდი მათთან ერთად, რაღაცა პერიოდი ფოტოებს ვუღებდი და რაღაც ეჩეოდი გარემოს და მე მეგეთე 4 ფილმია გადაღებული, 5 არც მახსოვს რა. ეს მოკლემეტრაჟიანი სტუდენტური საკურსოების დიპლომი მაღაზე იყო ქალებზე. ქალების საქართველოსთან და აი ბრაიტონი უნდა ყოფილიყო მაშინ ჩემი პირველი მხატვრული ფილმი, ეს იყო ჩაფიქრებული ნიუ-იორკში გადამეღო რა. მაგრამ მე ესე მოხდა, დაბრუნდი საქართველოში, სხვა ფილმზე უნდა მემუშავა და ბრაიტონს მიუბრუნდი რაღაც 10 წლის მერე რა, ნიუ-იორკიდან დაბრუნების შეიძლება მე 11 წლის მერე. Ну сценарий идо. Сценарий ცოტა მოგვიანებით დაიწერა, მაგრამ იდეა იდო. ამბავი იყო რა, მამის ერთ-ერთი ისტორია იყო мама, мама რომელიც ჩამოდა შვილის გადასარჩენად ნიუ-იორკში. მეოთხე ბრაიტონი ლევან კოღუაშვილის სრულმეტრაჟიანი ფილმია. კინოსურათის მთავარი გმირი ყოფილი მოჭიდავეა, რომელიც თბილისი და ნიუ-იორკში მიფრინავს, რათა თავის შვილს პრობლემების მოგვარებაში დაეხმაროს და დიდი ვალისაგან იხსნას. ფილმში მთავარ როლს ცნობილი სპორტსმენი, ოლიმპიური ჩემპიონი ლევან თედიაშვილი ასრულებს. მას პარტნიორობას გიორგი ტაბიძე უწევს. ერთ-ერთ საკვანძო პერსონაჟს კი ქართული კინოსა და თეატრის ლეგენდა კახი კავსაძე განასახიერებს. მეოთხე ბრაიტონის პრემიერა 2021 წელს ნიუ-იორკში ტრაიბეკას საერთაშორისო კინოფესტივალზე გაიმართა, სადაც სამ მთავარ ნომინაციაში გაიმარჯვა. მეოთხე ბრაიტონმა ჯილდო დაიმსახურა საუკეთესო ფილმისა და საუკეთესო სცენარისათვის. ამავდროულად საუკეთესო მსახიობი კაცის ნომინაციაში გამარჯვებულად ლევან თედიაშვილი დასახელდა. ა
მოკლედ, რადგან რამოდენიმე ჯერ ახსენეთ ემიგრაციის თემა, თქვენ თვით ძალიან მნიშვნელოვანია. აი, საიდან გაჩნდა ზოგადად აი ეს რაღაცა ცეცხლი თქვენში, რომ ამ თემაზე გესაუბრათ? ანუ აი, საიდან დაიბადა და რატო გადაწყვეტეთ, რომ ამდენი დრო, ყველა იდეა, ყველა ჩანაფიქრი მიუძღვნათ ამ პრობლემას? იმიტომ რომ ძირითადად მიზანი იყო ძალიან პრაქტიკული, ნუ ნიუ-იორკში ვსწავლობდი კინოსკოლაში და რაღაც უნდა გადამეღო, როგორც რეჟისორს და უცხო ქალაქში რთულია იპოვო თემატიკა, რომელიც დაგაინტერესებს იმდენად, რომ კინო ამაზე აკეთო. პირველი ფილმი იყო რაღაც აბსტრაქტული რაღაც ჩანახატი, რაღაც გაქურდის ისტორია გადავიღე ნიუ-იორკში, არანაირი კავშირი ემიგრაციასთან არ ჰქონდა და აი ბოლომდე ვერ ვიგრძენი თემატიკა კი არა, მასალა ფაქტურა ვერ ვიგრძენი და ძალიან საგონებელში ვიყავი, აი როგორ მეპოვა ჩემი თავი რეჟისურაში ნიუ-იორკში სწავლის დროს და მერე ისე მოხდა, რომ შემთხვევით გადავიღე ერთი ოჯახი, სადაც ცხოვრობდი მამა და შვილი, სხვადასხვა ისინიც. დოკუმენტური ჩანახატი გავაკეთე მამაზე და შვილზე და როგორც ქართველი ემიგრანტები იყვნენ. როგორც კი მათი გადაღება დაიწყე, განსაკუთრებით მამის, რომელსაც ჰქონდა ალცჰეიმერი, 80 წლის კაცი იყო და იჯდა ხოლმე პანჯარასთან, უყურებდა ბრუკლინს და ვერ ხვდებოდა რომელ ქალაქშია. და ამ გადაღება რომ დაიწყე, ეგრე მივხვდი ემოციურად, რას ვიღებდი, როგორ კინოს ვიღებდი. Da, amis აღმოჩენა არის ყველაზე მნიშვნელოვანი კინოში, ემოციურად რომ იგრძნო მასალა. Და მე მივხვდი რომ თურმე უნდა ვაკეთო ამ ემიგრანტებზე. Თან გარდა ამისა რომ ემოციურად გრძნობდი, ქართული ემიგრაცია იძლევდა ძალიან ბევრ მასალას. იმიტომ რომ მე ჩავედი 2002-ში ამერიკაში სასწავლებლად და აი პრინციპში დაემთხვა ყველაზე ერთ-ერთ აქტიურ ფაზას ემიგრაციის. როდესაც ბევრი ქართველი მოაწყდა ძალიან ამერიკას, 2003, 4, 5, მაგრამ ნუ ეს ის პერიოდი, როდესაც ემიგრაცია ჯერ იყო ძალიან აი ესეთი. როგორც ღია ჭრილობასავით, რა ინგლისური არ იცოდნენ. დაბნეულები იყვნენ. თან ამერიკა მაშინ ახლა ეგრე არ იყო, მანამდე მიდიოდნენ კიდე გერმანია, საბერძნეთი, თურქეთი და აი ამერიკა. აი რაღაც პრინციპში გადიოდ რაც გაიარეს, მე უყვებოდი რაღაც სიცილიელებმა, ბერძნებმა, ირლანდიელებმა 100 წლის წინ, ქართველები გავდიოდით 21 საუკუნის დასაწყისში რა. ზუსტად იგივე პროცესი იყო. Онт ქართული თავისი ყოლაფრით რა, თავისი ტრაგედიით, თავისი კომედიით ყოლაფრით რა. ხო და ამიტომ ერთის ხრი მასალა იყო, რომელიც ხვდებოდი რა უნდა მეკეთებინა, მეორე ხრი თვითონ მასალა იყო ძალიან კინემატოგრაფიული რა. ეს ისტორიები რო უსმენდი და რო უყურებდი ამ ტიპ ხალხს, ტიპაჟებს, ქალებს, კაცებს, რაღაცა, მოკლედ ბევრ მასალას იძლეოდა, ამიტომ აი ეს ორი რაღაც ერთმანეთს დაემთხვა რა. თან რაღაცნაირად აი მაგ განსაკუთრებით სადიპლომო ფილმი რო გადავიღე, ერქვა ქალების საქართველო და რაღაცნაირად იქ რო ვიყავი, ჩავთვალე რომ ჩემი მოვალეობა აღბეშტო აი ამ ქალების ისტორია. იმიტომ რომ იმდენად დრამატული იყო ეს ყველაფერი და იმდენად რაღაცნაირად აი ყველა ვიფიქრე სულ კინო რო არ გამოვიდეს, და ვიცი რომ კინო უნდა გამოსულიყო წელს, იმიტომ რომ აი მასალა იყო, მაგრამ აი უბრალოდ როგორც მე ვარ ხა რეჟისორი, მაქს რაღაცა შეხება აპარატურასთან და შემილი რაღაცა გადავიღო რა. აი ჩემი ვალე დოკუმენტი დავდო. რა გამოვა, კინო გამოვა, რა არ არის, სულ რა მაინტერესებს. ეს ქალები როგორ ასაკეთებენ ხა და რა როგორც რა დღეშიც არიან და როგორი ურთიერთობა აქვთ ამ საქართველოს დარჩენილ ოჯახებთან და რა დინამიკა ამ ურთიერთობების, ხო? ეს უნდა აღვეშტო. და ამიტომ რაღაც ეს იყო რა. ეგ მოტივი ძლიერი იყო რა. კი. კარგით, მაშინ გადავიდეთ კითხვაზე. დავიწყოთ, აბა. გამარჯობა, ჩემი სახელი ნინი და ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. თვლით თუ არა რომ არა თქვენი გამოცდილება ემიგრაციის მხრივ, იქნებოდა თუ არა ეს ფილმი ისეთი როგორც არის დღეს და აქვე მივობა მეორე კითხვას. რა არის ემიგრაცია თქვენთვის? მე საერთოდ ჯერა რომ კინო უნდა აკეთო იმის შესახებ, რაც იცი. რაც ნანახი გაქვს, რაც განსტილი გაქვს, ჯობია რომ ესე აკეთო. ხანდახან ყოველთვის არ გამოდის ეს ამ შესაძლებლობა არ აქვს და ხანდახან რაღაცებს იღებ, რაც არ გიცხოვრია, არც ან რაც არ განგიცდია, მაგრამ ჯობია რომ აი კარგად იცოდე, ან შეისწავლე. და დრო დაუთმო ამას, იმიტომ რაც უფრო მეტად შეისწავლე და რაც უფრო მეტად იგრძნობ, ფიქრობ ფილმი უფრო დამაჯერებელი გამოვა, უფრო ემოციური გამოვა. და შენ როგორც რეჟისორი, უკეთ გეცოდინება რა უნდა აკეთო. როდესაც გადასაღებ მოედანზე მიყვალ და სამონტაჟო მაგიდასთან დაждდები. Ну, საკუთარი გამოცდილება ძალიან ჩართული უნდა იყოს ამ ისტორიაში, ხო? კი, ხო, აი მასალის კარგად ცოდნა არის
ვფიქრობ თავარი ჩვენ პროფესიაში. ხდება თუ არა ეგრე, რომ შეიძლება მოიგონო ისტორია, აი სრულია დამოუკიდებლად შენგან გარეთ იყოს, იდგეს ეს ისტორია და მე გამოიყენო ეს სასცენარო მასალა. კი, შეიძლება, მაგრამ თემა მაინც აი თვითონ რაზეც აკეთებ, მე რაღაც დროუნა დახარჯე, რომ ზუსტად იცოდე, გააჩინე თემატიკას რა, მაგრამ აი მე ყოველთვის რაც მიმუშავია რაღაც ფილმებზე, სცენარებზე, ყოველთვის ვცდილობდი, რომ დრო გამეტარებინა რაღაცის შესასწავლად და მელაპარაკა ვიღაც ხალხთან, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ეს მეხმარება რო წერაში, რო დაწერო სწორად და მეორე ერთი უბრალოდ აი მე იდეებს გაძლევს რეჟისურისთვის, რა როგორ გადაიღო, რანაირად გადაიღო, რა კადრები უნდა გადაიღო, რა ეს ყველაფერი რაღაც ეს მასალა არის. ემიგრაციას რაც შეეხება, ჩემთვის უცხოეთში ყოფნა ყოველთვის დაკავშირებული იყო საქმესთან, ან სწავლობდი, ან მუშაობდი. არასოდეს არ მეფიქრე დარჩენა. თუმცა ნიუ-იორკში რაღაცა პერიოდი უკვე ისე ვიყავი, რომ ძალიან ჩამიტრენდი, თუმცა საინტერესო ქალაქია, პროფესიის ხორი ძალიან ბევრს გაძლევს და რაღაც რიტმი აქვს ისეთი, რომ აი თითქოს აღარ შორდები ქაურობას რა. Там перспективы схри უფრო მეტი პერსპექტივა გაქვს, ხადია პროფესიონალურად რა. მაგრამ შინაგანად არასოდეს არ ფიქრობდი, არ მინდოდა ემიგრანტობა. არ მიყავს თვითონ მდგომარეობა, რასაც ემიგრაცია თქვია, ანუ მაინც სხვა ქვეყანასთან შეგუება გიწევს და სხვა ქვეყნის შეყვარება გიწევს ისე, როგორც გიყვარს შენი ქვეყანა, ხო? და ჩემთვის ეს ცოტა რაღაცა კონფლიქტური ამბავი იყო, იმიტომ რომ რაღაცა აბსოლუტურად თვითკმარი ვარ ჩემ ქვეყანასთან ურთიერთობაში. თავის მინუსები, პლუსები ძალიან მიყვარს და ძალიან მიხარია, რომ ამ ქვეყანაში დავიბადე და გავიზარდე რა. ამიტომ არ მემეტებოდა, რომ ამაში გამეკცვალა. ერთ-ერთი გარდა ამისა, მგონია, რომ რახან რაღაცები მგონია, რაღაცა ბედისწერა ქვია, არ ვიცი, მაგრამ რახან დაიბადე ამ ქვეყანაში, ესე იგი ამ ქვეყანას, ხო, ამ ქვეყანას ეკუთვნი და თან მითუმეტეს რაღაცის გაკეთების საშუალება გეძლება, ხო? საბოლოო ჯამში მაინც რაღაცა უფრო გინდა, რომ ამ ქვეყანას მოახმარო რა, რამე თუ შეგიძლია. ცოტა მენანება სხვა ქვეყანას რომ მოახმარო. თუმცა, გეუბნებით, ამავე დროს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო უცხოეთში ცხოვრება. იმიტომ რომ პროფესიონალად რა თუ რამე თუ ვისწავლე, რამე თუ რაღაცა გამოცდილება დავაგროვე, ეს აბსოლუტურად ყველაფერი იქიდან არის რა და ამიტომ ძალიან მადლი. ეს არ ნიშნავს, რომ მე თქვა უკმაყოფილო ძალიან, მაგრამ დარჩენა არასოდეს არ მიფიქრია. და ემიგრანტობა როგორც აი რაღაც როგორც სპორტის სახეობა არ მიზიდავს რა, ასე თქვა რა. და მითუმეტეს როცა შვილი გამიშთა, ჩვენი შვილი პირველი გაშთა ნიუ-იორკში, მინდოდა რომ საქართველოში გაზრდილიყო. აი ძალიან ეგოისტურად რა, ვიფიქრე, გაიზარდო საქართველოში, მე სასმელს წავიდეს რა, თუ ამერიკაში წავიდეს, უნდა გრენლანდიაში წავიდეს, სასმელს წავიდეს, მე მთელი ცხოვრება წასული ვიყავი სადღაც რა. ალბათ ჩემი შეგნებული ცხოვრების უფრო დიდი ნაწილი უცხოეთში გავატარე, მე დაბრუნდი რაღაც პერიოდში, ამიტომ ესეც ხეთმანს არ, მაგრამ რაღაცა იდენტობის განცდა და რაღაცა განცდა, ეხა ცოტა მამაგალის თქვები, მაგრამ ფესვების, ხო? ფიქრობ ნიშნულოვანი. ეს რო გაქვს, მე სადაც გინდა წაი, თან ქართული ბუნება, ჩემი აზრით, ეს ჩემი აზრი არ არის, სხვებისგან გამიგია, ქართული ბუნება თავისი არსით არ არის დახურული ბუნება. ქართულ ბუნებას, ჩემი აზრით, კარგი ქართულ ბუნებას გულისხმობ, არის შინია გახსნილობა სხვა კულტურებთან და სხვა რეალობასთან ურთიერთობაში. აბსოლუტურად თამამია ურთიერთობაში და იღებს რაც ჭირდება და რა არ იღებს რაც არ ჭირდება. ანუ გახსნილობა არის ჩვენი დამახასიათებელი ნიშანი, მეგრე მგონი და არა ჩაკეტილობა. მაგრამ გახსნილი ხარ, მაგრამ თან შენი გაქვს და შენ პრიზმაში ატარებ ყველაფერს რა. ამიტომ რაღაცა ეს ემიგრაცია ჩემთვის არ იყო, მაგრამ მაინც როგორც გითხარით საინტერესო ამბავი. კარგი, შემდეგი კითხვა? გამარჯობა, მე ვარ თათია და როგორც ვიცი, ფილმი არის გადაღებული ნაწილი საქართველოში და ნაწილი ამერიკაში. და რა სირთულეებს წყდით გადაღების პროცესში? რომ გითხრათ. Ну, ძირითად სირთულე იყო ორი სირთულე იყო. ერთი რომ უცხოეთში გადაღება არ იყო ადვილი, ნიუ-იორკში განსაკუთრებით, იმიტომ რომ ძვირი ქალაქია გადასაღებად, უფლებები არის ძალიან პრობლემატური გადაღების და ვთქვათ, როდესაც ძალიან შეზღუდული ბიუჯეტი გაქვს და დრო რთული ამის გაკეთება რა. ამიტომ ეს იყო ძირითადი პრობლემა. გადამღები ჯგუფი აქედან ყავდათ საყვანელი თუ იქ? არა, ჯგუფი იქ იყო, ნიუ-იორკული იყო ძირითადად რა.
დამდგმელი ჯგუფი რაც ხო მსახიობები აქედა რამოდენიმე ადამიანს ამოვიდა მაგრამ და ძირითადად 90% იქიდან იყო აქედან მთავარი როლი წამოვიდა რა ლევან თედიაშვილი კახი და გიორგი ტაბიძე ვინც აქედან წამოდა დანიშნები იქიდან იქ ავარჩიეთ და დამდგმელი ჯგუფი ძირითადად იქიდან იყო რამოდენიმე კაცი იყო შეთქვათ ჩემ დამდგმელი ხატვარი კოტე ჯაფარიძე რომელსაც ფოლს მუშაობ კოტე იყო აქედან წამოსული და რთული იყო მათთვის იმიტომ რომ იქ ემიგრანტები თამაშობენ რთული იყო ამაზე საუბარი მათთვის და ესეთ ფილმში მონაწილეობა არ მგონია არა პირიქით ემიგრანტები კარგებდა ესეთი რა ძალიან თვითონ ვიცნობდი აი ჩემი სტუდენტობის პერიოდიდან უმეტესობას რა იცოდნენ და მე რა ვიღაცე მანამდე ცხოვრობდა რაღაცებში გადაღებული და ამიტომ რაღაცის ურთიერთობა იყო და მე არა მონაწილეობდი ხო და პირიქით რა ძალიან გავგემართა რომ ვიპოვეთ ესეთი ნიჭიერი ემიგრანტები და არა მარტო ქართველები სხვადასხვა სხვადასხვა მე 7-8 ნაციონალობის ხალხი თამაშობს კინოში. კარგი, შემდეგი კითხვა? თქვენთვის როგორც რეჟისორისთვის რა მნიშვნელობა აქვს კმაყოფილების გრძნობას? იმიტომ რომ აი მაგალითად როდესაც შემოქმედი ადამიანი ხო იქნება ეს რეჟისორი, მხატვარი, კომპოზიტორი თუ სხვა, რაღაცას როცა ქმნის და საბოლოოდ თავის ნამუშევარს უყურებს და როდესაც ამ მომენტში არის კმაყოფილი. ეგ კარგი არის თუ პირიქით უფრო ცუდა დაისახება მასზე იმ ხრივ რომ შეიძლება მოექცეს რაღაც ჩარჩოში და აღარ კონდეს განვითარების და წინსვლის საშუალება. იცით რა, სხვადასხვანაირი ალბათ გამარტება რა კმაყოფილების რა. ძალიან კარგია, როდესაც პროცესით კმაყოფილი ხარ, რომ მოგწონს როცა მუშაობ, იმიტომ რომ ძალიან უფრო ხშირად არის თვალო. ყოველ შემთხვევაში ჩვენ პროფესიაში ძალიან ხშირი არის დღეები, როდესაც აი ფონია რომ აი რამინდოდა კინოში და შავჯდარიყავი და რაღაცა მეკეთებინა სხვა რამე საქმე და ამიტომ ეს მომენტი, მაგრამ როდესაც რაღაცა სამუშაო წავა ხოლმე რა თქვა, აი გადაღება, აი გადაღებია დღე არის, აი რაღაცა გამოგივიდა, რაღაცა ჩაერთე, სირთულე იყო, მაგრამ გადალახე ხო და აი რაღაცა საქმეში ხარ. განსაკუთრებით რთულია წერის პროცესი, ნუ წერა გადასაღებ მოედანზე სხვა სირთულეებია, თუ არ წავი და სრული კატასტროფა, იმიტომ რომ მარტო არა ხარ და 50 კაცი გიყურებს და ყველას გონია რომ შენ გონია რომ ყველას ვერავინ ვერ გიტანს და ყველა შენ მოკლედ ყველა შენი მტერია და რაღაცა ცოტა ეგ მომენტი არის და იქ სხვა კატასტროფაა მაგრამ დანარჩენ სიტუაციაში მაინც კოლექტივში ხარ და უფრო ადვილია რა თქვა ურთიერთობა და მუშაობაც და რაღაცა მე რაღაცა გამოდის ხოლმე მაგრამ აი მარტო როცა მუშაობ იმიტომ რომ ძირითადად კინოში მუშაობა ძირითადად მაინც მარტო ხარ რა იმიტომ რომ ან ამონტაჟებ ან წერ ან რაღაცა ფიქრობ რა ხო და აი ამ მომენტში თუ გიჭირს ცოტა რთულია აი ამს გადალახვა რა აი ამ მომენტის რა და არის პერიოდები როდესაც რაღაც შენ თავს უნდა აიძულო რა რომ მიხედვით იმის რომ არ გამოდის წინ წახვიდე და მე აუცილებლად გაიხსნება რაღაცა გზა თუ ცდილობ რაღაცა გამოსავალი გამოდის ხოლმე რა ამიტომ რო უპასუხო თქვენს კითხვას ძალიან კარგია შეგრძნება კმაყოფილების არამხოლოდ პროცესით რა ანუ რომ მუშაობ და ძირითადად კმაყოფილების შეგრძნება მე მიჩნდება როცა მუშაობ როცა არ მუშაობ და ყალთაბანდობ, მაშინ ხოლმე უკვაყოფილო, იმიტომ რომ რაღაცნაირად შემი თავდო. როგორც კი მუშაობას სიცხებ, როცა არ გამოგდიოდეს, აი შინაგან როცა დახარჯვა სიცხებ, თითქოს რაღაცნაირად შვიდდები რა. საბოლოო შედეგთან დაკავშირებით, ანუ საბოლოო შედეგს რო უყურებს შემოქმედი და იმ შედეგით რო არის კმაყოფილი და რო არ უჩნდება სურვილი, რომ აი აქ რაღაც შეეცვალა, რაღაც სხვანაირად გაეკეთებინა, აი მაგ შემთხვევაში რა როლი აქვს აი კმაყოფილების შეგრძნებას? იცით როგორ არის, რომ მანდაც რაღაც ზომიერების ფარგლებია რა ალბათ. რა ხა სუბუდმიმაში რომ კმაყოფილო და გავაკეთე სიგიჟეა რა. უნდა დაივიწყო, გააკეთე, გააკეთე, რაც გამო იცით რაც გამოვიდა, გამოვიდა, ეგ არის ბოლო-ბოლო რა. იმ მომენტში დაიხარჯე რაღაცა გამოგდეს, რაღაცა არ გამოგდეს. ამან უნდა ხო თავი დაიხარჯო. ეგ არის. უკმაყოფილობები ყველაზე არის, როდესაც იცი რომ შეგეძლო გაგიკეთებინა რაღაცა და შენი გასაკეთებელი არ გააკეთე. ეგ არის ყველაზე ცუდი უკმაყოფილება. შეიძლება გამოდეს, შეიძლება არ გამოვიდეს, მაგრამ იმაზე ბევრი ფიქრი, რა გამომივიდა, რა არ გამომივიდა, ნუ სიგიჟეა რა. ილუზიაში არ უნდა იყო, რომ გამოგივიდა რაღაცა ისეთი და იმის რესურსი დაიტოვო, რომ იმუშაო, რომ ახალი აღმოაჩინო. ახალ რაღაც ეტაპზე გადახვიდე შინაგანად. ამიტომ თვით კმაყოფილებაში არ უნდა ჩავარდე, მაგრამ რაღაცა მომენტში იმის შეგრძნება, რომ იცი რა, ის სცენა გამომივიდა, ან ის რაღაცა ის სათქმელი თქვი, ეგეც კარგი გრძნობაა. იმიტომ რომ შესაძლოა ფონია რაღაცნაირად ესეც გაზმოს რაღაცა ძალას, რომ აი წინ წახვიდე.
და ამავე დროს ხშება რაღაც იარებად, რაღაც სიტუაციებ, როდესაც ვიცი, აი ხვდები რომ აი სცენა მანდამაინც აი სხვანაირად რომ გამეკეთებინა, ან უფრო მეტი რომ მემუშავა, ან უფრო მეტი რომ მომენდომებინა, ალბათ უკეთესად გავაკეთებ. მქონია მსგავსი შეგზავნა ბრაიტონზე. კი, მქონია. თითქოს ყველა ფილმზე მქონია. ბრაიტონზე განსაკუთრებით ალბათ ეხლა რომ მახსენდება ალბათ ხო, ბრაიტონს ყველაზე მეტი. Слушай, Лука, შენ რაც მეორე კითხვა რაც მითხარი, გინდა განვიხილოთ ეგ საკითხიც. Თუ თქვა, მოდი მე ვიკითხავ თუ არ გეწყინება მაგ კითხოს. თვითონ ისტორია რაც არის ერთი ემიგრაციის თემა, წამყვანი ისტორია, მეორე არის მამაშვილის თემა. აი თქვენთვის ცოტა რთული ხო არის ეს ბალანსი, რომ რომელიმე ისტორიას არ გადაეწიან, თუ ეს ვოლტერფენ სავსებდა და არის ყოველმაში დიდი პრობლემა. იცით რა, პრინციპში სიმართლე გითხრათ, ეს ისტორია მაინც უკვე უფრო მამაშვილის ისტორიაა, ჩემს ემიგრაცია უფრო ფონია. ანუ ის ფაქტურა, რომელიც კარგია ინდო კინემატოგრაფიულია, ორიგინალურია. ხო, ორიგინალური გარემოება და ადგილი რა, იმიტომ რომ კინო მაინც არის ფაქტურა რა. და აჩვენო ისეთი ნიუ-იორკი აჩვენო, რამდენ კინო ნიუ-იორკში გადაღებული, ოთარმო გიდენია და ხო იცით და მე ფიქრობ რომ ეგეთი ნიუ-იორკი არ ყოფილა ეკრანზე რა სიტყვაზე რა და რაღაცა ჩვენი ნიუ-იორკი ვიპოვეთ მოგძალებული სადღაც გარეუბნის ქართულ პოსტსაბჭოთა რაღაცა ისეთი ნაზავი რაღაცეების ამიტომ მაგრამ ძირითადად დომინანტი არის მაინც მამის ისტორია მამის და შვილის ისტორია რა იმიტომ რომ ალბათ იმიტომ რომ უკვე აი მე რო ჩავედი 10 წლის მერე ნიუ-იორკში გადასაღებად ამ ფილმის ემიგრაცია იყო შესრულილი და მეც რაღაც ეს სულიერი კავშირი ამ ემიგრაციასთან უკვე აღარ მქონდა ისეთი ახლო იმიტომ რომ მასალაში ვიყავი მაშინ როცა ვსწავლობდი და ვიღებდი ერთი მეორეზე რა ვიცით ხუთი ფილმი გადავიღე მიყოლებს რა მეგონი ემიგრაციის თემაზე და ძალიან გძნობდი ამ მასალას და ეს ემიგრაცია ძალიან აი ახალი იყო და აი მკიმნეული და რაღაცა ის გიჟები ხდებოდა და ე 10 წლის მე რო ჩავედი ეს ემიგრაცია უკვე არის დავარცხნილი რა ასე ვთქვათ იმიტომ რომ პასპორტები აქვს აღებული და გრინ კარტები აქვს და სამუშაოები აქვს და ბიზნესები აქვს და სულ სხვა დინამიკაა რა ამერიკანიზაცია შვილები ამერიკელები ყავთ უკვე და სკოლები აქვს დამთავრებული და ცოლები მოიყვანეს და ნუ ხა სულ სხვა ემიგრაცია ახლა რა შემდეგი კითხვა გამარჯობა მე მაქვს ასეთი კითხვა თვითონ ფილმთან და ზოგადადაც დაკურებული ვარ რომ ხშირად ფილმებში ხანდაზმული ადამიანები თამაშობენ განსაკუთრებულად კარგად და ამის ტენდენცია შეინიშნება და თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? აი მაგალითად კახი კავსაძე თვითონ ფილმში თამაშობს არაჩვეულებრივად და მე ინტერესებს თქვენი აზრი ამაზე. ბოდიშ დავამატებ რა გარდა იმისა რომ კახი სასწაული მსახიობია მეც მქონია იგივე შეგრძნება და მეც გამიჩნდა იგივე შეგრძნება რომ აი რა არის ის რის გამოც აი ბავშვის კადრთან რომ დააყენო სასწაული აულია, აი უკვე მორჩა ყველაფერი და მოხუცი ადამიანი ხშირ შემთხვევაში ძალიან კარგია. ე რა შეიძლება იყოს მაგის ახსნა. და არ ვერ გეტყვით, სიმართლე გითხრათ, მაგრამ კახის შემთხვევაში უბრალოდ კახითან დაემთხვა რომ ხანდაზმულზე ეს ძალიან კარგი არტისტია, ძალიან დიდი არტისტი იყო და ეგორი რაღაცა დაემთხვა, თუმცა ფიქრობ ასაკმა კახის კიდე რაღაცა სხვა შტრიხები შეძინა, ძალიან განუმეორებელი და რაღაც სხვანაირი იყო, ახალგაზრდა სხვანაირი იყო კახი. თან სხვადასხვაზე მუშაობდა და თქვა სხვანაირი ექსპრესიულია ისეთია ჩვენთან ცოტა სხვანაირია ექსპრესია აქვს მაგრამ რაღაცა უფრო რეალისტურია ჩემი აზრით მაგრამ და თქვა ლევან თედიაშვილი როგორიც არის ლევან თედიაშვილი უბრალოდ ძალიან საინტერესო პიროვნება თვითონ და თან პიროვნება რომელსაც არ აქვს პრობლემა კამერის რა კომპლექსი არ აქვს მიხეთ იმ მსახიობი არ არის რაღაცა უშუალოა ბუნებრივია მაგრამ ამ ბუნებრივობას ერთად ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს სახეზე რა რომელიც არის მისი ხო ისეთი ცხოვრება აქვს ნაცხოვრები რა თავისი ხო ფენომენალური გამარჯვებებით სპორტში რომელიც ფაქტიურად უნიკალურია რასაც გაკეთებული პირადი ტრაგედიებით აი ბევრი ერთმანეთშია ეს ყველაფერი რა თან რაღაცა ეს ვაშკაცობა რომელიც არასოდეს თავის ტკივილს თავს არ გახვევს ეგეთი ტიპია ცდილობს რომ იხუმროს მაინც მიხედა ტკივილისა და ხულიგანი ნუ თან საშინელი და ეს ყველაფერი ერთად არის და ამიტომ ეგეთი ადამიანები როცა ყავს და თან ბუნებრივია ნუ ბევრი არა მე მგონი დადგა კამერა და გადაიღო რა ხო და ასაკი რა არის ისეთი ასაკი
ასაკი რაღაცნაირი სიბძნეა, ხო? Tu ორი ასაკია, ხო? ზოგი ასაკში ზარ არის ბძენი, მაგრამ უმეტესად მაინც რაღაცა სიბძნეა, რაღაცა შეჯამება რაღაცების. Там ფაქტურა სახის, იმიტომ რომ ეს ნაუჭები ქმნის ფაქტურას და ფაქტურა ყოველთვის საინტერესოა. Მაგალითად კედელი გალესილი და ფაქტურიანი, ფაქტურიანი კედელი უფრო საინტერესოა, ხო? Ხო და ამიტომ ეს ყველაფერი ერთობლივად თან გააჩნია როგორ დაბერებული ადამიანი და ზოგი ძალიან საინტერესოდ ბერდება. ზოგი ნაკლებად საინტერესო. Ამიტომ ეს ყველაფერი ერთობლიობაში იძლევა რაღაცა ალბათ იმ მომხიბლელობას, რომელიც ასაკს აქვს. თუმცა სამწუხაროდ ხშირ ბევრი კარგი ფილმი ასაკოვან ადამიანებზე მე არ ვიცი რა. რამოდენმე ვიცი. Რამოდენმე ჩემს საყვარელ ფილმში არის რამოდენმე ფილმი ასაკოვან ადამიანებზე. ლანთიმოს აქვს გადაღებული. ლანთიმოს აქვს გადაღებული ძალიან კაი ფილმი. ჩემი საყვარელი არის უმბერტო დი, ვიტორიო დესიკას ფილმი არის საუცარი, რომელიც ჩემი საყვარელი ფილმი ერთ-ერთი. Sfârșit, știu, Vitorie Desica a dat gând la Xenet, ai mama și unii teme, cu el aș putea să cantă ce vrei, știi, Salian. Nu, și de rest, că n-am ce să facă, nu știu, dar nu știu. Ica San, nu știu, nu știu, Squadoni, ai. Ic Squadoni, o stat pe mușa obden. Dar dacă asta ne dă, ce un jersey. Ei, dar am mai șfili surtier, toba, tu când schore basta nu pro caușir și șeiz leba, i-o dat cu un emoțiu, urgamos tile basta în tu, ai Vitorie Desica asta în magalitate, da, schoam scausi tipis la mușe eu repte. Iți, dar kino și colțul e rață, ertobli o bari. Schade, ai întors, ragați impulsiv în mod, sme, ce mi guli, beurgem cu cosme, neorealism și el. Dar odată zmetat, zice, kino mi cos. Beurgem cu kino mi cos, mă rog, odată zmetat, goniorul. Ai ragața, ai zis, kino, romelic, mi cos, scola ze ahlos, ima stanari, da, ima stanari. Magram, cu admirat, ce intre mama, te bim, te plus mama caus. S-a scolat, mi-a mama agar caus, da, s-a dat din sigarda, ai zvala, da, ეხლა სხვანაირად ხედავ კიდე ამ ყველაფერს რა. და სხვა დაშვი ხა ბოლო ფილმი რომელიც დავამთავრე, დოკუმენტური მამას მიუძღვენი ზუსტად რაღაცა და ამიტომ აი რაღაც ეს მამის თემა რაღაცნაირად ისეთი არის და როდესაც ხა შენ ტკივილი შეგეხება უკვე წა აი ეხლა კიდე სხვანაირად ხდები ამას რა. ეხლა კიდე შეიძლება სხვანაირად გადამეღო ამ ტკივილიდან გამომდინარე ეს ყველაფერი და მეტონას შემეხო. მაგრამ შეკითხას რო უპასუხო იპულსებს სხვადასხვა რაღაცებიდან იღებ რა ცხოვრებიდან, ფილმებიდან, ლიტერატურიდან. თუმცა ჩემი გამოცდილებიდან პირადად გაცდილი ყველაზე საინტერესო თემა არის. ოღონდ ამის მერე რაღაცნაირი გააზრება, რომელიც არის რაღაცა ინტელექტუალურ მუშაობასთან დაკავშირებული, ეს არის კითხვა, ეს არის ყურება რაღაცების. Რომ მაინც რაღაცა ფორმა მიცე რა, თქვა და მიჩამოყალიბოს უბრალოდ რაზეა საუბარი. ამაში გეხმარება რა. Ფერწერა გეხმარება სიტყვაზე, აი რამოდენიმე ჯერ სიტყვაზე, აი თუ ამ ფილმზე რო თვლისობ და მამაშვილის ურთიერთობაზე, რამოდენიმე ჯერ ამსტერდამში ნავყოფი და იქ არის არაჩვილები მუზეუმი, რაიხს მუზეუმი და იქ არის ჩემ ერთი საყვარლის მხატვარია და რემბრანტის ეს უძღებიშვილის დაბრუნება არის და ნუ რაღაც მონოსხული ვდგევარ ხოლმე ნახათთან, ბევრი რაღაც გამო რა, თქვა ისტორია რო იცი. Mara, nu, când mereți, უბრალოდ ყურებ შუქს და ჩრდილს და ყავისფერს და კიდევ უფრო ყავისფერს და უფრო მოყავისფერს და თითქოს არაფერი არ არის და ისეთი ძალა მოდის ნახატიდან რა, ხო და რა, იქიდანაც მოდი. ყველაფრიდან. აი, მაგას ვამბობ რა. კი, მესმის. შემდეგი კითხვა? მაინტერესებს, რას ნიშნავს თქვენი, ასე ვთქვათ, მიდრეკილება, რომ თავარი როლები ათამაშოთ არაპროფესიონალ მსახიობებს. და მიდრეკილება არ არის, უბრალოდ ისე რა ქვია, ძალიან მეყობა სხვა პროფესიონალ მსახიობებს მუშაობა, უბრალოდ ისე ემთხება ხოლმე სიტყვაზე, რომ თავარ როლზე რამოდენიმეჯერ ისე მოხდა, რომ ვისაც ვეძებდი თავიდან სულ ყოველთვის ვფიქრობდი, რომ უნდა ყოფილიყო მსახიობი, მქონდა რაღაცა კასტინგი, მაგრამ მე როცა აღმოაჩენდით ვიღაც არაპროფესიონალს და ვხედავდი, რომ მომწონს. Da, mere თავარი ხო თქვი ეგო მე კინო კარნახობს რა, მე ყველა ემსახურება ყველა კინოს მიყავხა რა, კინოს რაც ხდება უკვე იმის მსახური ხდები და თუ იმ არაპროფესიონალს რომ მოქონდა ის სიმართლე, რომელიც უფრო დამაჯერებელი იყო, მუშაობდი იმასთან თავისი შეზღუდვებით, იმიტომ რომ არაპროფესიონალ მსახიობი ვერასოდეს ვერ გაიკეთებს იმას, რასაც გაიკეთებს, იმიტომ შეზღუდულია, რასაც გაიკეთებს დიდი არტისტი, ხო? მაგრამ ხშირად დიდი არტისტს უჭირს მოიტანოს ის სიმართლე, რომელიც აქვს არაპროფესიონალს თავისი უბრალო ყოფნის კადრში.
ამიტომ სულაშეს აი კიკოძის შემთხვევაში ახლა ხო ეგეც ეგ დადებითთვისებას აქვს მაგას რომ მაგალითად არ პროფესიონალებს ირჩევთ ხოლმე რეჟისორები იმიტომ რომ კიკოძის აღმოჩენა ჩემ პირადი სუბიექტური აზრია ეგეთი კადრი ნუ შემთხვევით პაემრების მე ხო ითამაშა კიდე და ეგეთი მსახიობი კინო მსახიობი ხო მაგასაკის მით უმეტეს იმიტომ რაღაცა კიდე კრიზისი არის მაგასაკში ჩემი სუბიექტური აზრი რომ არ ყავს აი კიკოძის შემთხვევაში ეგეთ ხასიას და მართლა ერასცამთ რომ სახე რაღაცას ყובה მე რე ბევრი ის არის ხო ძალიან სევდინე ძალიან კომიკურია ერთად და ძალიან თანთან ძალიან გიყვება ყველაფერს და ამიტომ ეგ დადებითვისებაც შეიძლება ქონდეს რომ აი ეს არაპროფესიონალი ტიპი უცებ ხდება ესეთი ცნობილი უკვე გამოსტილი მსახიობი რომელიც ახლა უკვე ფილმებში თამაშობს და ძალიან კარგი კარიერა აქვს ეგეთ თვისებაც აქვს მაგას ხო და რავი ხო ანუ არჩილის შემთხვევაში ეგ ეს არის რა ნიჭიერი ადამიანია თან ნიჭიერი ადამიანია ჩემთვის ორი რაღაცა დამთხევა იყო ხო და არჩილის შემთხვევაში რომ ვიზუალურად მომეწონა მახსოვს პანაშვიძე ავარჩიე უყურებდი როგორ ეწევდა სიგარეტს და კარგად ეწევდა ხო და რაღაცა кай ის ქონდა რაღაცა ჟესტიკულაცია და რა პირველი თქვენთან ითამაშა ხო, და როგორ და ამ დათანხმება რთული იყო თვითონ წარმოედგინა რა აი რა არა იცით სხვა დაჩვენეთ ვითხეს რა რაღაც არ დაგთანხმდება რაღაც წერალია მოგზაურობს და ალბათ არ მომდებაო და რაღაცა და ცოტა მეგონა რომ არა სცენარი მოეწონა და დამირეკა რომ კიო ვიცნობდი ისე როგორ ისე აი ახლა ურთიერთობა არ მქონდა მაგრამ სცენარი მიეცი და ვერ დამირეკა რომ კიო და რაღაცა მოკლედ ადვილაში მაგრამ დაემთხვა რომ ვიზუალურად მომეწონა და წაკითხული ქონდა მისი მოთხრობები რომლებიც მომეწონა და რაღაცა დავაკავშირე რაღაცა ეს ნიჭი და თვითონ ვიზუალი და ერთი რაღაცა кай კომბინაცია და მაგრამ ყველაფერი მე არის მაინც უნდა ცადო რა და ეგრე პირველი ეს სინჯიკა შენახული მაქვს სინჯი არჩილის და აი ანდროს საფარელიძეს ვინც ითამაშეს აი სინჯი მაქვს შენახული პირველ თავ დავს კამერასთან და ეს ჩემი კომენტები ისმის აი რომ დაიწყოს ერთად რომ დაასწრენ და პირველი ხმა რომ მოიღეს მე უკვე ტკივილი დავიწყო რომ ეგ არის ეგ არის მოთ შეგძლიათ არ უპასუხოთ ამ კითხვას მაგრამ ერთი კითხვა არ მინდა გამომრჩეს ფილმს როცა იღებთ ხოლმე ან სცენარს წერ აი დაახლოებით ვინ ყავთ წარმოგდგენი ლუის უყვებით ამ ამბავს თქვათ ხო მაგო ქართულში რაღაც იცით თამაშობ აი რომ წე რაღაცა დიალოგებზე რაღაცა თუ მე წე რა და შიდა თარი და მე წე თუ კლიენტთან რაღაც დიდ ნაწილს ან გადავწერ ხოლმე მე თვითონ ჩემს გზებს. ხო და ისა რა ქვია. ამიტომ რაღაცა სულ თამაშობ სიტუაციებს და პირველ რიგში იცით რა არის სცენარი როცა იწერება, პირველ რიგში ხვდები კინემატოგრაფიული არის თუ არ არის რა. ანუ ეს აი აი ამის გადაღება მინდა თუ არ მინდა. აი ამ სცენას როგორ გადავიღებ რა. აი კამერას როგორ გამოძრავებ. არის თუ არა აბსურდი რაღაცა ქცევის, იმიტომ რომ კინო მაინც აბსურდი არის. რაღაცა აბსურდს გულისხმობ რა, სხვანაირი კომედია, ტრაგედიაშიც კომედია. აი, არის თუ არა ეს პათეტიური ხო არ არის ზედმეტად. აი, ამას ამის შეგრძნება არის და მე აი ამას განისტი იწებ წერას, შეყვები რაღაცა, მაგრამ ფიქრო ვიზუალზე პირველ რიგში, რომ რაღაცნაირად ეს იყოს საინტერესო, მაგრამ შენთვის თამაშობ ამას რა. მე ეს თუ ძალიან რაღაცა მომწონს, შეიძლება მოუყო, შე მე უღლეს მოუყო, რაღაც რაღაცა ეს პოზიტივი. ან რაღაცას მოუყო, ბევრ შეიძლება არ მოუყო. მე მეგულის ხო მაყურებელს, აი როცა პროდუქტს აკეთებთ, აი მაყურებელს ვის უყურებთ, სოფლიოს უყურებთ მაგალითად ამ წარმოიდგენთ ხოლმე რომ რაღაცა აი ეს წავა ფესტივალზე და ჩვენ ქვეყანაზე ჩვენ ამბავს გაიგებენ ყველა ქვეყნის რაღაცა რეგიტი მოქალაქეები. ანუ ამ კუთხით გეკითხებით აი. იცი რა, პასუხისგებლობა გაქვს, ცხადია, კინოში როცა მუშ კინოში მუშო მას ფუფუნება რა, ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებით რა. და ამიტომ ეხა უბრალოდ აი კინო ეხა მინდა გადავიღე იმას. ცხადია, შეთვის უნდა იყოს ეს თუ შენ არ თკიოა, არავის არ ეთკინება. შენ თუ ფიქრობ რომ ეხა ამას გავაკეთებ და მე ეხა უბრალოდ ვაკეთებ ამას რაღაც მერკანტილური მიზნებით, ფესტივალი იქნება, ბოქს ოფისი იქნება, აა ნებისმიერ. შენში თუ არ არის ეს გასული და შენთვის ეს მნიშვნელოვანი თუ არ არის, ვიდეოში მნიშვნელოვანი ვერ ხდება რა. აა და თუ შენთვის ნაგრძნობია, ძალიან დიდი შანსია რომ იყოს წარმატებული რა. იმიტომ რომ აი ამას იგრძნობს ყველა. ძაი რაღაცა ქიმია საოცარი რა. როგორც კი ეს შენთვის აი ხვდები რომ აი რაღაც აი ეს არის ყვაყოფილების შეგრძნება მშოვების დროს რა რომ იგრძნობ რომ რაღაცა გიჭირავს სერიოზული რა. ეს ორი აკორდი არის აი გარ ისეთი სიამოვნება. დიდი ადრენალინი ეგარია ძალიან დიდი. აი მე მაგას მიყვები რა. მე გამუშავებს და გაწერინებს და ხარ აბსოლუტურად მეორე ხრივ აბსოლუტურად უბედური და საერთოდ საკუთილო საკუთო ვერ ხვდები აი აი თვითონ ზალა არ აქვს რასაც წერ რა. აი არ აქვს რა, არა, მუხტი არ აქვს, არა აქვს რა. და ზალი წერ და მე რა ვიცი. მე რაღაცა მუშაობაა და მე როგორ გამძლეობაა და ნებისყოფა რომ გაძრე.
ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო ჩვენ, ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი იყავით და ჩვენ სხვა შორის სანამ მოვდიოდით, სწორად აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთან ამასაკის ადამიანებთან საუბარი და ჩემი აზრითაც, ჩემი მოკრძალებული წვლილი რაც კი შემიძლია შევიტანო, ყოველთვის ამ ასაკს განსაკუთრებით სენსიტიურად და ესე გულით უდგები ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის თაობა, რომელიც რაღაცა იმსახურებს იმას, რომ რაღაც გზები ვაჩვენოთ და თქვენ ამის ძალიან კარგი მაგალითი იყავით და გონი რომ ძალიან საინტერესო ყველასთვის და ძალიან დიდი მადლობა. მადლობა წარმატებას გისურვებთ. მინდა მიხარიო რომ ხედავთ ეგეთ კარგ ადამიანებს და მიხარიო რომ ეგეთ თაობა მოდის. ამას არ გეუბნები რომ კომპლიმენტი უნდა გითხრათ რა. და მინდა რომ რაღაცნაირად ეს რაღაცა ტრადიცია გაგრძელდეს და თქვენ ეს ტრადიცია გადააქციოთ ბევრად უფრო საინტერესოდ ვიდრე ჩვენ შევძელით და ამ წინა თაობებმა რა. მაგრამ რაღაცის გათვალისწინებით მე ფიქრობ რა. Madlova. Ჩვენს მაყურებელსაც იმედი მაქვს, რომ ძალიან საინტერესო იყო მის მოწონება არ მოწონებაზე არ არის აქ საუბარი, აქ მგონია რაღაცა ისეთი დიალოგი იყო, რაღაცა სიცოცხლის ელემენტები იყო ამ დიალოგში. ჩვენ ტელესკოლის ეთერში ვიყავით კინოკლუბი, გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე და ასე რომ შევხვდებით დროებით. სოფლიო კინოს ისტორიაში არაერთი შემთხვევა გაგვახსენდება, როცა მსახიობმა საკუთარი პერსონა ერთი როლი შექმნა. ასეთი შემთხვევები კი განსაკუთრებით აღსანიშნავი ხდება მაშინ, როცა ძლიერ კინოგმირს არაპროფესიონალი მსახიობი ქმნის. არაპროფესიონალი მსახიობების კინოში გამოჩენა, ისევე როგორც კინოინდუსტრიის ბევრი სხვა მოვლენა ისტორიულ ჭრილში განიხილება. ის მნიშვნელოვნად განსაზღვრა გარემო პოლიტიკურმა თუ სოციალურმა ფაქტორებმა. არაპროფესიონალი მსახიობების კინოში გამოჩენა ესე მასობრივად ჩემთვის მე პირველი რაც მახსენდება არის ნეორეალიზმის ეპოქაში, მეორე მსოფლიო ომის შემდგომი იტალია, მძიმე სოციალურ-პოლიტიკური ყოფა. ასევე ემთხოვა სტუდიური სივრციდან გამოსვლა ერთგვარი, რაღაც ქუჩებში გამოსვლა, ამ ადამიანების აღწერა, ნეორეალისტური ეპოქის ერთ-ერთ ყველაზე დიდ რეჟისორს ვიტორიო დესიკას, სწორედ ამაზე აქვს გადაღებული ველოსიპედის გამტაცებლები. სწორედ არაპროფესიონალი მსახიობები ქმნიან ამ ფილმის მთლიანობას, ეს არის ლამბერტო მაჯორანი და ბრუნო რიცი. კინოინდუსტრიაში არის შემთხვევები, როდესაც რეჟისორებმა სხვა სფეროს გავლენიან ვარსკვლავებთან გადაწყვიტეს თანამშრომლობა და ამ კოლაბორაციამ გაამართლა. პაზოლინის ფილმია მედეა, მოგეხსენებათ, სადაც ყველასთვის ცნობილი ადამიანი, არა მსახიობი, მაგრამ ძალიან ცნობილი საოპერო მომღერალი მარია კალასი ასრულებს მედეას როლს და ეს ფილმის კინოისტორიაში მიიჩნევა როგორც ერთ-ერთი უდიდესი შედევრი და ამაზე მე მგონი დავაც არის. პარალელურად იქმნებოდა საფრანგეთში ასევე ფილმები, სადაც არაპროფესიონალი მსახიობები დიდი რეჟისორების ყურადღებას იქცევენ. ერთ-ერთია რობერტ ბრესონი და მისი ფილმი სიკვდილის ჯილი გაიქცა, სადაც ჩვენ ვხედავთ ფაქტობრივად მონო ერთი ადამიანის მიერ შექმნილ როლს. ორი რისკიც არის, ხო, არაპროფესიონალი მსახიობი ათამაშო გამოკეტო ერთ რაღაც ინტერიერში, ოთახში და ამაზე შემდეგ ააგო მთელი ფილმის დრამატურგია, თუმცა მან იმუშავა, იმიტომ რომ ნებისმიერ დიდი რეჟისორისთვის ეს არ არის დაბრკოლება, რომ არაპროფესიონალი მსახიობი აიყვანოს თუმცა ასეთი მასშტაბის ფილმზე. სოფლიო კინოს მსგავსად არაპროფესიონალი მსახიობები ჩნდებოდნენ სხვადასხვა დეკადის ქართულ კინოში. წარმატებულ შემთხვევებში რეჟისორის ხედვისა და შერჩეული მსახიობის ენერგეტიკის თანხმადით გამორჩეული კინოროლები შეიქმნა. ოთარი ოსელიანი, რომელიც ძირითადად ინტერესდებოდა ის არაპროფესიონალი მსახიობები და მისი ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი ფილმი იყო შაშუმ გალობელი, გია აღლაძის პერსონაჟი, რომელსაც გელა კანდელაკი ასრულებს. გელა კანდელაკი პროფესიით რეჟისორი იყო, თუმცა არანაირი სამსახიობო გამოსვლა არ ჰქონია. თუმცა ოთარი ოსელიანი მიხვდა თუ რა ჭირდებოდა ამ შემთხვევაში და ეს არაპროფესიონალი მსახიობი გახდა ფილმის
საუბრობ ბარათი, რომელიც დღემდე, რამე 50 წელი გავიდა, დღემდე მაყურებლისთვის ძალიან დასამახსოვრებელია. Სოფლიო კინოინდუსტრიაში განსაკუთრებულ მოვლენად შეგვიძლია მივიჩნიოთ შემთხვევები, როდესაც არაპროფესიონალი მსახიობები აღმოჩენებად იქცნენ და კინოინდუსტრიაში ახალი ვარსკვლავი მომენტალურად დაიბადა. Არსებობს მაგალითები კინოს ისტორიაში, როდესაც ეს არაპროფესიონალი მსახიობი გამხდარა ძალიან დიდი ვარსკვლავი და შემდეგ სხვა რეჟისორებიც ეძახიან. ძალიან კარგი მაგალითია ჟან-პიერ ლეო, ფრანსუა ტრუფოს ფილმიდან 400 დარტყმა და ფაქტობრივად ტრიუფომ იპოვა თავისი ცხოვრების თანამგზავრი და ბავშვი, რომელიც 11 წლის იყო, მე მგონი, ჟან-პიერ ლეო. შემდეგ ძალიან ბევრი ფილმი გააკეთეს ერთად და არა მარტო თქვათ ტრიუფოს ყურადღება მიიქცია, შემდეგ უკვე ჩამოყალიბდა ისეთ მსახიობად, რომელსაც ეძახდა ბერნარდო ბერტოლუჩი მაგალითად. თანამედროვე ჰოლივუდმა არაპროფესიონალი მსახიობების ფილმებში მონაწილეობა განსხვავებული კონტექსტით წარმოაჩინა. ამ გადაწყვეტილებას ხშირად კომერციული პრიორიტეტები განსაზღვრავს. საუბარია შემთხვევებზე, როცა როლებზე სხვადასხვა ინდუსტრიის პოპულარულ სახეებს ხედავთ. თუმცა ამასთან ერთად ჰოლივუდურ ფილმებში შეგვიძლია გავიხსენოთ სრულიად უცნობი არაპროფესიონალი მსახიობები, რომლებმაც გამოკვეთილი პერსონაჟები შექმნეს და არაერთი ჯილდოც დაიმსახურეს. რა თქმა უნდა, არაპროფესიონალი მსახიობის კინოში დაკავების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი და მოტივი ის არის, რომ მან უნდა განასახიეროს თავისი თავი. თუმცა ამ შემთხვევაში შეიძლება ჩიხში შევიდეს მაინც რეჟისორი. ამან შეიძლება გინდოდეს ადამიანი, რომელიც თავის თავს განასახიერებს, მაგრამ არ იყოს აი იმ ენერგიის მატარებელი, რაც ფილმს ჭირდება. ამას ჭირდება ძალიან კარგი ცოდნა, ძალიან ბევრი კომუნიკაცია ამ ადამიანთან, დამეგობრება, იმიტომ რომ ხშირად არაპროფესიონალ მსახიობს იმის კომპლექსიც აქვს, რომ კამერასთან უნდა მოუხსნა ეს ყველანაირი კომპლექსი და უნდა განაცდევინო ის, რასაც ჩვენ განიცი და რისი გაკეთება ჩვენ გინდა. Every crew, I want to search every lock. No game. No game.